მოგესალმებით, მე ვარ ანი კორშია, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტის ჟურნალისტიკის მიმართულების სტუდენტი და ამავდროულად დამწყები პოდკასტერი. ეს არის ჩემი პირველი პოდკასტი, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და აქტუალურ თემას, განათლებას ეხება. პოდკასტი ყოველკვირეულად გავა ეთერში და ყოველ ეპიზოდში შევეცდები შემოგთავაზოთ ღირებული საუბრები განათლების სისტემაზე, მის გამოწვევებზე, პრობლემებზე და იმ შესაძლებლობებზე, რომელსაც ის დღეს ახალგაზრდებს თავაზობს. ვისაუბრებთ როგორც ზოგად საგანმანათლებლო, ისე უმაღლესი განათლების სფეროზე. განვიხილავთ საგანმანათლებლო პოლიტიკას, საკლასო ოთახის რეალობას, გამოცდების სისტემას და იმასაც, თუ როგორ იძერწება მომავალი თაობა ამ სისტემაში. მომდევნო ეპიზოდებში უკვე სტუმრებთან ერთად შევხვდებით ერთმანეთს. გვეყოლება განათლების სფეროს სპეციალისტები, პრაქტიკოსი მასწავლებლები, წარმატებული აბიტურიენტები, სტუდენტები და რეპეტიტორებიც. ჩვენი პირველი ეპიზოდის თემა კი განათლება, რომელიც გვცვლის, ეროვნული გამოცდები და ეროვნული მეხსიერება. მოდი, დავიწყოთ. 2005 წელი განათლების ისტორიაში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი წელია. პირველად გამოცდებზე მივდივართ არა სკოლაში, არამედ უნივერსიტეტში. პირველად ჩვენი მასწავლებელი არ ზის კომისიაში. პირველად არსებობს იმედი, რომ არა ნაცნობობით, არამედ ქულით მოხვდები უნივერსიტეტში. ეს იყო დრო, როცა აბიტურიენტის მომავალი განისაზღვრებოდა ტესტით, ფურცელზე დაწერილი პასუხებით და არა ადამიანური კავშირებით. გამოცდამ დაიწყო ცვლილება, რომელიც მთელ განათლების სისტემას შეეხო. და მაინც, გახდა ეს სისტემა სამართლიანი? ეს არის პოდკასტის ზღვარი და შესაძლებლობა და დღეს გიყვებით ეროვნული გამოცდების ისტორიას, როგორც შესაძლებლობის და როგორც გამოწვევის ამბავს. პირველი ნაბიჯები, ოცნება სამართლიანობაზე. როცა ერთიან ეროვნულ გამოცდებზე პირველად მივედით, იქ რაღაც ახალი დავინახეთ. ეს იყო იმედი, რომ შრომას და ცოდნას შეეძლო კარი გაეღო. ვამბობდით, ახლა უკვე ქულად წყვეტს ყველაფერს. არ იყო იდეალური სისტემა, მაგრამ ბევრისთვის სამართლიანობის სიმბოლოდ იქცა. თუმცა განათლების გზაზე არაფერი რჩება უცვლელი. ბოლო წლებში ეროვნული გამოცდების სისტემა ბევრჯერ შეიცვალა. ზოგადი უნარების ტესტი, რომელიც ოდესღაც ერთგვარი ფილტრი იყო, ეტაპობრივად გაუქმდა. საგნების არჩევა გახდა მოქნილი. აბიტურიენტი თავად წყვეტს, რა ჩააბაროს და რა არა. და რა მოხდა 2025 წელს? რა ცვლილებები შევიდა ერთიან ეროვნულ გამოცდებში? ამაზე დღევანდელ ეპიზოდში ვისაუბრებთ. ახალი პროგრამა და ძველი კითხვები. 2025 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების პროგრამამ საზოგადოების დიდი ყურადღება მიიპყრო. განსაკუთრებით მაშინ, როცა განათლების მინისტრმა გამოაცხადა, რომ პროგრამა გამარტივდა. ქართული ლიტერატურის დიდი ნაწილი გამოცდებიდან ამოღებულია. რას აღარ იხილავს აბიტურიენტი 2025 წლის გამოცდაზე? ვაჟა-ფშაველას ესე, პატრიოტიზმი და კოსმოპოლიტიზმი. ილია ჭავჭავაძის ოთარაანთქვრივი, განდეგილი, ბედნიერიერი, პასუხის პასუხი. ალექსანდრე ყაზბეგი, პაოლო იაშვილი, პოლიკარპე კაკაბაძე, სულხან საბას იგავარაკები, დავით გურამიშვილის ნაწარმოებები, ბარათაშვილი, აკაკი, გრიგოლ ორბელიანი. ეს მხოლოდ მცირე ნაწილია იმ ჩამონათვალისა, რომელსაც ქართული ენის გამოცდაში ვეღარ ვიხილავთ. და ეს ყველაფერი მხოლოდ ლიტერატურას არ ეხება. ისტორიის გამოცდაშიც გვაქვს გარკვეული ცვლილებები. მაგალითად, თავების გაერთიანებამ და გადამუშავებამ მე-19 საუკუნის საქართველოს ამბები ერთ დიდ ჩარჩოში მოაქცია. ისეთად, სადაც ცარიზმის წინააღმდეგ აჯანყებები თითქმის დაკარგულია და მხოლოდ თერგდალეულები რჩებიან, როგორც განათლების სიმბოლოები. და მაინც, ლიტერატურა მხოლოდ საგანია? განათლების სამინისტრო განმარტავს, ცვლილებები არ შეეხო სასწავლო პროგრამას, მხოლოდ საგამოცდოს. ლოგიკურად, სკოლებში ტექსტები დარჩება, მაგრამ სინამდვილეში ტესტი ხშირად წყვეტს რა ისწავლება. მასწავლებლები და რეპეტიტორები სწორედ იმ ტექსტებზე ამახვილებენ ყურადღებას, რაც გამოცდაზეა. ლიტერატურა კი არც უბრალოდ ტექსტია და არც უბრალოდ ქულა. ეს ის ადგილია, სადაც ბავშვი პირველად ხვდება იმ სირთულეებს, რასაც ქვია ადამიანი.
ლიტერატურა არ გვასწავლის, რომ მოსამართლე გონება სჯობს ხმალს. ის გვაჩვენებს, რომ პატივისცემა შეიძლება იმ ადამიანსაც ეკუთვნოდეს, ვინც სხვანაირია. ის გაწვრთნის თანაგრძნობისკენ და ეს უნარი ყველა მომავლის პროფესიაში იქნება საჭირო. თუ გამოცდებიდან ამოვიღებთ ამ გამოცდილებას, როგორ ვასწავლით სამართლიანობას? ეროვნული მეხსიერება თუ საგამოცდო საკითხი? დღეს ამ ცვლილებების ფონზე ბუნებრივია ვიკითხოთ. რას ნიშნავს, როცა ეროვნული გამოცდიდან ქრება ეროვნული ლიტერატურა? ნიშნავს თუ არა ეს, რომ ყურადღება სხვა მიმართულებით უნდა წავიდეს? იქნებ ვაღიაროთ, რომ პრობლემის ძირი გადატვირთული პროგრამაა და არა შინაარსი? ზოგი ამბობს, ილია ჭავჭავაძის სწავლება შეფასებას არ საჭიროებს. ის ისწავლება გამოცდის გარეშეც. მაგრამ საკმარისია ეს დღევანდელ სკოლაში, სადაც ბოლო სიტყვა ტესტს ეკუთვნის. ეს კითხვები უმნიშვნელო არ არის. ის განათლების მომავლის და ამავე დროს ჩვენი იდენტობის საფუძველს ეხება. აქვე მინდა გესაუბროთ სხვა ქვეყნების მოდელებზეც. მაგალითად, ფინეთში და ესტონეთში სტანდარტიზებული გამოცდები არ არის დომინანტური ფორმა. იქ განათლების სისტემამ აირჩია გზა, სადაც მოსწავლის შეფასება უფრო მრავალფეროვანი ინსტრუმენტით ხდება. ლიტერატურა ისწავლება არა ტესტისთვის, არამედ მსჯელობისთვის, ესთეტიკური და ეთიკური აღზრდისთვის. მსგავსი მოდელები მეტ ფოკუსს აკეთებს კითხვაზე, მსჯელობაზე და არა წინასწარ განსაზღვრული სწორი პასუხების პოვნაზე. ამ ყველაფრის ფონზე ასევე საინტერესოა რეალური ისტორიებიც. მე შევხვდი რამდენიმე აბიტურიენტს და ვესაუბრე მათ და მინდა გიამბოთ ის ყველაფერი, რაც მათ მითხრეს. ერთ-ერთმა აბიტურიენტმა ჩემთან საუბრისას აღნიშნა, რომ ეწყინა, რომ გალაქტიონის ლექსები აღარ უნდა ისწავლოს. მეგონა, მე და ჩემი ლექსები გამომიშვეს გამოცდიდანო. ეს ზუსტად მისი სიტყვებია. ეს სიტყვები გვახსენებს, რომ ლიტერატურა არც სავალდებულო სიაა და არც აკადემიური ტვირთი. ის ადამიანებთან ყოფნის, საკუთარი თავის შეცნობის და გაზიარების ინსტრუმენტია. საგამოცდო პროგრამების ცვლილება ხშირად გავლენას ახდენს კერძო განათლების ბაზარზეც, რეპეტიტორების მუშაობის სტრუქტურაზე. საგამოცდო პროგრამის შემცირება ავტომატურად ცვლის რეპეტიტორთა კურსებს. სკოლა რჩება ფორმალურად. რეალური სწავლება გადადის კერძო სივრცეში, რაც კიდევ ერთხელ ამძაფრებს უთანასწორობას. ეს ყოველივე გვაჩვენებს ერთ რამეს. გამოცდები მხოლოდ შეფასების მექანიზმები არ არის. ისინი ასახავენ იმას, თუ რას ვაფასებთ განათლებაში. როცა გამოცდა უკანა პლანზე სწევს ლიტერატურულ ტექსტებს, ის გვთავაზობს სხვა პრიორიტეტებს. კითხვაა, ვცვლით თუ არა მიზანს, როცა ვცვლით პროგრამას? როცა ტექსტი აღარ კითხულობს ადამიანს, რჩება მხოლოდ შტრიხი, ქულა, ნომერი. მაგრამ განათლება ხომ ბევრად უფრო მეტია, ვიდრე სწორად შევსებული პასუხები. განათლება ის სივრცეა, სადაც კითხვები უნდა ახვზარდოთ და არა უბრალოდ სწორი პასუხები. როცა ლიტერატურის ამ ნიმუშებს პროგრამიდან ამოვიღებთ, აბიტურიენტმა შეიძლება აიღოს მაღალი ქულა, მაგრამ დაკარგოს ის, რაც განათლებას მნიშვნელობას ანიჭებს. გარდა ამისა, ლიტერატურა ეხმარება მოსწავლეს საკუთარი იდენტობის გააზრებაში. როცა მოსწავლე კითხულობს ილიას, ვაჟას ან გალაქტიონის შემოქმედებას, ის ეცნობა არა მხოლოდ კონკრეტულ მწერალს, არამედ ეპოქას, იდეებს და იმ ღირებულებებს, რომლებზეც აყალიბდა ქართული სახელმწიფოებრივი და კულტურული ცნობიერება. ზღვარი და შესაძლებლობა. ასე დავარქვით ამ პოდკასტს. და დღევანდელი ეპიზოდი ზუსტად ზღვარზე გვაყენებს. სად გადის ხაზი განათლებასა და ეროვნული მეხსიერების დამახსოვრებას შორის. ლიტერატურა არის სარკე და როცა ამ სარკეს ვშლით, ვკარგავთ შესაძლებლობას. დავინახოთ ჩვენი თავი. ეროვნული გამოცდები არ არის მხოლოდ გზა უნივერსიტეტამდე. ის ასახავს, როგორ ფიქრობს სახელმწიფო საკუთარ მომავალზე. იქნებ დროა ვაღიაროთ, რომ როცა გამოცდებიდან ამოგვაქვს ტექსტები, სინამდვილეში არჩევას ვაკეთებთ იმაზე, რას ვთვლით განათლებად და რას უბრალოდ ვირთად. ეს პოდკასტია ზღვარი და შესაძლებლობა და ეს გზა ჯერ არ დასრულებულა. ჩვენ შემდეგ ეპიზოდში ვხვდებით უკვე სტუმართან ერთად. მადლობა რომ ისმენდით.